Tbilisi's Mikhail Meskhis sakhelobis stadionze Tbilisi's Lokomotivma Kutaisis Torpedos umasvinzla. Sakartvelos eronuli ligis ratamashebis 20-ate turi Torpedos sasargeblot 1-0 dasrulda. Goli Georgi Kimadzem gaitana. Am gamarjobit Torpedo liderta sameuls mevakhloda. Torpedo momdevno shekhodras 31 oktobers Tbilisi gamartav, sadats Tbilisi's Dinamos da. Rats qvelaze mtavari iqo sami kula moipovet. Maqopili var tamashis kharisqitats ert-ert-i. Rats შეიძლება უკმაყოფილების გზნობა დაგვითოოს, ეს არის რომ გამოუყენებელი მომენტები, რომელიც პირველ ნახევარში შეგვქმნით. დანარჩენი კიდე ლოკომოტივი ძალიან კარგი გუნდია. ყოველთვის ყველა გუნდს უჭირს ლოკომოტივთან თამაში, იმიტომ რომ ისინი კომბინაციურ ფეხბურთს თამაშობენ და ძალიან კარგი გუნდია რა ერთ სიტყვით. მე ჩემი ჯოს მადლობა მინდა მოუხადო, რომ ყველაფერი გაიგეს. ფეხბურთი თამაშეს, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და თამაში გამარჯვებამდე მიიყვანეს. მადლობა მინდა ჩვენს გულშემატკივრებს. ადაუხადო კიდე, რომლებიც ჩვენს გვერდით არიან ყოველთვის.